მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო, ეთერშია სტუდია სალტე 4 შაბათობით ტრადიციულად მისი წამყვანი ირაკლი გოგავა თქვენთან ერთად საუბრობს იმ საკითხებზე, რომელიც ბევრისთვის საინტერესოა, რომელიც მეინსტრიმში არ ჟღერდება და თქვენ გითხოთ, რომ გამოიწეროთ სალტეს გვერდით, აგვეხმაროთ ინფორმაციის გავრცელებაში, გააზიაროთ აღნიშნული ვიდეო, ამით თით სამსახურს გაუწევთ მართალ სიტყვას. შესაძლოა პრიორიტეტები მსმენელს და მაყურებელს სხვადასხვა კონდეს, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ აქტუალურ საკითხებზე საინტერესო სტუმრებთან ერთად გავმართოთ ჟაბაასი თქვენთან ერთად. გთხოვთ აქტიუროთ კომენტარებშიც და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თქვენ დაგვეხმაროთ ინფორმაციის გავრცელებაში. გააზიარეთ ჩვენი ვიდეოები, სალტეს ვიდეოები და გამოიწერეთ ეს გვერდი, რომ შემდგომში საინტერესო გადაცემები არ გამოტოვოთ. ეხლა დღეს ჩვენ ვთხოვეთ ძალიან საინტერესო სტუმარი ვყავს, სალტეს სტუდიაში პირველად არის ბატონი გიორგი მდივანი. ეს გახლავთ ახალგაზრდა პოლიტოლოგი, პოლიტიკური ეკონომიკის მკვლევარი. ის ერთი პერიოდი თანამშრომლობდა სხვადასხვა მედია პლატფორმებთან და მის Facebook პოსტერს თუ თვალს გადაავლებთ, აქვს თავისი ხედვა, თავისი ღირებულებათა წყობრის სისტემა, რის გამოც ჩვენ სიამოვნებით მოვიწვიეთ ის სტუდიაში. მადლობა გიორგი მოგზაურობისთვის. ჩვენ ვადევნებთ თვალყურს პირადად მე თქვენს გამოსვლებს, თქვენს ინტერვიუებს, კომენტარებს და პირდაპირ მინდა ვთქვა, ეხლა შეიძლება 100%-იანად რაღაცა თანხმობა არ გქონდეს, მაგრამ თქვენ გაქვთ ის პრაგმატული მიდგომა ხედვაში, რომელიც ამ ქვეყნისთვის ესეთი დეფიციტია დღევანდელ დღეს და ამისთვის მადლობას გიხდით. ეხლა ჩვენ გვინდა ვისაუბროთ პირველ რიგში მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე, ვინაიდან დღეს იმდენად გლობალური გახდა მსოფლიო, რომ აბსოლუტურად ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. საქართველოში მდგომარეობა, გინდა ეკონომიკური, გინდა პოლიტიკური, რა თქმა უნდა არის ანარეკლი იმ ძალთა ბალანსისა, რომელიც მსოფლიოშია და განსაკუთრებით ჩვენს პარტნიორ ქვეყნ სივრცეებში, ეს იქნება შეერთებული შტატები თუ ევროპა თუ რეგიონი, რადგან ამ ყველაფერს ძალიან დიდი გავლენა აქვს ხო ჩვენზე, ზოგ შემთხვევაში ნეგატიური, ზოგ შემთხვევაში პოზიტიური. ეხლა პროცესი, რომელიც მიდის მსოფლიოში, ეს რა თქმა უნდა არის დაკავშირებული ეგრეთ წოდებულ ახალი მსოფლიო წესრიგის ჩამოყალიბებასთან. პოცდამის მსოფლიო მთავრდება, დასრულდა, ალბათ შეიძლება ითქვას, მისი არქიტექტურის რაღაც ნარჩენები ჯერ კიდევ არის შემორჩენილი, თუმცა ეს არ არის მდგრადი, ის მალე საბოლოოდ სახეს იცვლის და ბევრი ჟაბაასი მიდის ახალი მსოფლიოს ახალი წესრიგის მოწყობასთან დაკავშირებით და აქ არის ბევრი კითხვის ნიშნები. რატომ არის ეს კითხვის ნიშნები? ვინაიდან საკითხი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით საკმაოდ ბუნდოვნად პრინციპში პირდაპირ თქოს გამჭვირვალე ნამდვილად არ არის, ხო? ჩვენ ვატყობთ ამას, რომ მზადდებოდა ეს გლობალიზაცია დიდი ხანია, ეს დაიწყო ჯერ კიდევ პირველი აქტიური ფაზა, ჩემი აზრით, ეს ვენეციის რესპუბლიკიდან, როდესაც სავაჭრო სახლები მართავდნენ ვენეციას, ფლორენციას და შემდეგ კომერციული ბანკებიც კი ბატონო ხო, საფინანსო კაპიტალი, ორგანიზებული საფინანსო კაპიტალმა მაშინ ჩამოაყალიბა ქვეყნები, ეს იყო ვენეციის რესპუბლიკა, ფლორენცია და მათ ჰქონდათ მუდმივი ქიშბი რომის პაპთან, ვატიკანთან, ხო? ვინაიდან პაპი დღევანდელობისგან განსხვავებით, მაშინ რეალურად მონარქებს ამტკიცებდა, ასე ვთქვათ, გინდა ფრანკების, გინდა ალბიონის, გინდა გერმანიის, სხვადასხვა სახელმწიფო ლანდის ამიტომ თუმცა მე შემდეგ მოხდა ესეთი რამ, რომ ვენეციელების აქტიურობა, ვენეციელები იყვნენ ერთადერთი ხალხი და ორგანიზებული ძალა, ვინც დაიცვა კონსტანტინოპოლი იმ ბოლო ბრძოლაში 1453 წელს, როცა დაეცა ოსმალთა შემოტევის შედეგად, ხო? და შემდეგ მოხდა ოსმალეთის იმპერიის ექსპანსია ბალკანეთზე და თითქმის კერა იუგოსლავიის დღევანდელი ტერიტორიის დიდი ნაწილი აიღეს და უკვე ესაზღვრებოდა ვენეციის რესპუბლიკას. ვენეციის რესპუბლიკა მაშინ მიხვდა, რომ
კარგი დღე არ ეწერა და ასე ვთქვათ, მოახდინეს თავიანთი აქტივების, რესურსების დივერსიფიკაცია. პირველად ისინი წავიდნენ ჰოლანდიაში, სადაც დაბანაკდნენ და შედეგად მოაწყვეს ეგრეთ წოდებული ჰოლანდიის ბურჟუაზიული რევოლუცია, შემდეგ მოხდა ინფილტრაცია დიდი ბრიტანეთის კუნძულზე, იქაც მსგავსი პროცესები დაატრიალდა, რომელსაც მოყვა ბურჟუაზიული რევოლუცია, შიგაწვის ძრავა, ეს იყო გადატრიალება პირველი ინდუსტრიული რევოლუციის. და ამის მერე უკვე იზრდება ეს ფინანსური კაპიტალის გავლენა, რომელიც თავიდან ალბათ მევახშეობით დაიწყო ეს ყველაფერი და ამ წრეებმა უკვე დააფინანსეს ნაპოლეონის ომები, ბრიტანეთის აქტიურობა ნაპოლეონის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. და მივედით, ახლა მას საუბარი შორს აგვიყვანს, მაგრამ საბოლოო ჯამში მივედით იმ პროცესებამდე, როდესაც დღეს ფინანსური კაპიტალი უკვე აქტიურ ფაზაში შეყავს მსოფლიოს გადაწყობის პროექტი. როგორი იქნება ფრაგმენტულად გვესმის, ხო? აი ჩვენ ვიცით, მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმი ტარდება დავოსში, სადაც ჟღერდება ხოლმე და ერთ-ერთი რუპორი ამ არის კლაუს შვაბი. დავოსის ფორუმში არის ტრადიციულად იღებს დაახლოებით 4000 მილიარდერი და მულტიმილიონერი მონაწილეობას და ისინი წუხან, ესე იგი, რომ ეკოლოგიას აფრთხეშია, რომ ხალხის უფლებები, ასე ვთქვათ, იჩაგრება, შიმშილია და ასე შემდეგ. მაგრამ ბოდიში რო გაწყვეტინებთ, იქ ერთი კრიტიკიც კი არ იწრება ხოლმე იმაზე, რა რაოდენობის თანხები იმალება ოფშორებში და რა რაოდენობის თანხებს არიდებენ ხოლმე გადასახადებისგან მალავე მსხვილი კაპიტალის წარმომადგენლები 30-დან 40%. აი გიორგი, ახლა ამაზე მინდა ვისაუბროთ, რა არის ეს ახალი მსოფლიო წესრიგი, რომელსაც სხვათა შორის დიდი ნაწილი სამუშაოების არა მარტო დავოსის ეკონომიკური ფორუმის ეგიდით კეთება, არამედ გაეროს ეგიდით, ხო? გაერო მოხდა ტრანსფორმაცია პირველი მსოფლიო ომის შედეგად ჩამოყალიბდა ერთა ლიგა, რომელიც ასევე გლობალისტების ხელშეწყობით იყო ჩამოყალიბებული. შემდეგ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ხდება ტრანსფორმაცია მისი გაეროს სტრუქტურებში და შემდეგ დღეს ვხედავთ, რომ გაეროს სტრუქტურების ეგიდით იქნება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, თუ მსოფლიო სასურსათო პროგრამა, თუ UNICEF-ი, თუ UNESCO. ყველა ამ მემართულებით მიდის აი გლობალისტური დღის წესრიგის პრომოცია, გაპიარება, გლეხურად რო ვთქვათ. თქვენი ხედვა რასთან გვაქვს საქმე? არის თუ არა ეს ცალსახად ნეგატიური პროცესი, თუ მისასალმებელია გლობალიზაციის გარკვეული კრიტერიუმები, პარამეტრები უბრალოდ? აი ამაზე მინდა გთხოვოთ კომენტარი. პირველ რიგში კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენთან. საკმაოდ საინტერესო ინტერნეტ ტელევიზია და მე თვალს ვადევნებ ხოლმე თქვენს გადაცემებს და ძალიან მოთხოვნადია ესეთი კონტენტი დღევანდელ დროს, როდესაც არის სხვადასხვა პარტიული ტელევიზიები, ფაქტიურად შეგვიძლია ესე დავარქვათ, რომლებსაც აქვს გარკვეული, ესე იგი, პარტიული დავალებები და მათ ძირითადად არ არიან დაინტერესებული ისინი საზოგადოებისთვის აი საჭიროებო საკითხებით და მიყვებიან თავიანთ გაიდლაინებს. აი ესეთი ტელევიზიების სადმი ინტერესი დღე იზრდება ისეთ ქვეყანებშიც კი როგორც არის საქართველო. და წარმატებას გისურვებთ პირველ რიგში. საკმაოდ საინტერესოდ დაიწყეთ თქვენ აი ეს იგი გლობალიზაციის პირველი ტალღა, ეს ჩანასახი და ძალიან სუსტად აღწერეთ. შემდგომ უბრალოდ ამას მოყვა ერი სახელმწიფოების აღზევება, ხო, სადღაც უკვე მე-18 საუკუნის ვესტფალიის კი ბატონო, აი მაგალითად ახლა სტალინსაც თავის მასში რა ქვია მარქსიზმის და ნაციონალურ საკითხშიც აქვს, რომ აი ჩვენი ასე ვთქვათ ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ აი ეროვნული ნიშნები თავიდან ბოლომდე შევიძინეთ დაუშვათ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში და ეს მე-18-19 საუკუნე იყო უკვე ერი სახელმწიფოების პერიოდი, როდესაც დაუშვათ იგივე იქამდე გერმანიაშიც, იტალიაშიც კი სხვადასხვა რეგიონები იყვნენ, მაგრამ მათ არ ჰქონდათ ის, რომ აი ისინი არიან ერთი ქვეყნის წარმომადგენლები, ყველა რეგიონს საკუთარი ცალკეული ინტერესები გააჩნდა. შემდგომში უკვე ჩვენ რაც ვიხილეთ, ხო? და აი დღევანდელ დღესაც რასაც თვალს ვადევნებთ ან გლობალიზაციას და მთლიანად მსოფლიოს უნიფიკაციას, ამას აქვს ბევრი სხვადასხვა წინაპირობა. თავარი წინაპირობა დადის, რა თქმა უნდა, მსხვილი კაპიტალის ინტერესებამდე. იმიტომ რომ მსხვილი კაპიტალი აი ბოლო
თუნდაც ერთი საუკუნის განმავლობაში, ბოლო 20 წლების განმავლობაში სულ უფრო და უფრო დიდი ტემპით იზრდება. ანუ უთანასწორობა სულ უფრო და უფრო დიდი ტემპით იზრდება და უშუალოდ 1%-ს და 99% შორის, ხო? ადრე თუ იყო რაღაც უფრო ისეთი მცირედი სხვაობა, ეხლა უფრო და უფრო ეს კედელი ყველაზე მდიდრებს და ყველაზე ღარიბებს შორის უფრო და უფრო იზრდება. რატო ხდება ეს პროცესი? რატო ხდებოდა? ეს ხდება საინტერესო კითხვაა. ეს პროცესი ხდება იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად კაპიტალის მოგების ნორმა ყოველთვის აჭარბებს ეკონომიკურ ზრდას. აი მაგალითად არის ესეთი შესანიშნავი ეკონომისტი, არა მარტო ეკონომისტი, ალბათ უფრო სოციოლოგიც, პოლიტიკური ეკონომიკის მკვლევარი ტომა პიკეტი, რომელმაც გამოცა რამდენი 5-7 წლის წინ თავისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნამუშევარი კაპიტალი 21 საუკუნეში. და მას პირდაპირ აქვს ეს მთავარი თემა მისი მონუმენტური ნაშრომის, რომელსაც წერდა რამდენიმე წელი, 5 წელზე მეტი ხნის განმავლობაში წერდა, არის ეკონომიკური უთანასწორობა. ანუ დაუშვათ რატო იზრდება, რა არის ამის გამოწვევი, მე მინდა მაყურებელს აუხსნა, რომ დაუშვათ უთანასწორობა, ბუნებრივი უთანასწორობა, ეს სავსებით მისაღებია. უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, როდესაც დაუშვათ რაღაც გარკვეული კომპანიების CEO-ები, დირექტორები თავის რიგი თანამშრომელთან შედარებით იღებენ 300-ჯერ, 500-ჯერ და 1000-ჯერ მეტ ანაზღაურებას, ხო შეიძლება, იმიტომ რომ ბუნებრივად წარმოუდგენელია ადამიანი 300-ჯერ, 500-ჯერ უფრო პროდუქტიული იყოს, ვიდრე დაუშვათ საშუალო სტატისტიკური თანამშრომელი. აქ ჩვენ არ ვსაუბრობთ და არც პიკეტი არ საუბრობს იმაზე, რომ დაუშვათ ყველას ერთნაირი შემოსავალი უნდა იქონდეს და აბსოლუტურად თანასწორი საზოგადოება უნდა შექმნათ. უბრალოდ იმდენად დიდია ამ უთანასწორობის მასშტაბი, რომ ეს ქმნის მერე უკვე საზოგადოების კეთილდღეობის პრობლემებს, ის რომ დაუშვათ იზრდება კრიმინალის დონე, ის რომ დაუშვათ იზრდება საპროტესტო ტალღები, ის რომ დაუშვათ ეს მსხვილი კაპიტალი ახდენს გაფართოებას, ახალი ბაზრების ათვისებას, იაფი მუშახელის ძიებას და ყოველთვის გაედინება იქ, სადაც უფრო იაფი დაუჯდება დაუშვათ რაღაცის წარმოება. ჩვენ ახლა ცოტა უფრო ვიწრო საკითხისადმი რომ წავიდეთ, ანუ დღევანდელი ინსტიტუტები, რაც თქვენ ახსენეთ, ხო, არა მარტო გაერო, გიოთვინოს ეს მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაცია, საერთაშორისო სავალუტო ფონდი, ასევე მსოფლიო ბანკი. ესენი არიან პირდაპირ, აი დაუშვათ იმ გლობალიზაციის, იმ თანამედროვე დოქტრინის აქტიური გამტარები, რაც უკვე ფაქტობრივად აი მე-20 საუკუნის 70-80 წლებიდან უკვე მთლიანად მთელ მსოფლიოს მოედო, ხო? ესე იგი რეიგანი იყო ამის სულისჩამდგმელი შეერთებულ შტატებში, ტეტჩერი იყო ამის სულისჩამდგმელი დიდ ბრიტანეთში. მაგრამ იქამდე აი პირველად აი ამ გლობალური მოწყობის ასე ვთქვათ საცდელი ექსპერიმენტი ჩაატარეს ჩილეში, როდესაც დემოკრატიულად არჩეული პრეზიდენტი სალვადორ ალიენდე დაამხეს, CIA-მ მოაწყო თავის დროზე ეს გაატრიალება და მოიყვანეს ხელისუფლებაში პინოჩემ. იქ სატესტო ვერსია იქ ჩატარდა. შემდგომში რა თქმა უნდა უკვე მოედო დანარჩენ მსოფლიოს და უკვე ეს დღევანდელ რეალობაში უკვე ეს არის დაუშვათ იგივე ნეოლიბერალიზმათაც მოიხსენიება, ხო? აქ არის რამდენიმე ესეთი მომენტი, რომ დაუშვათ უნდა მოხდეს გადასახადების ლიბერალიზაცია მაქსიმალურად შესაძლო ყველა ქვეყანაში. მცირე სახელმწიფოს იდეა, რომ დაუშვათ ესე იგი ბიუროკრატიული ხარჯები უნდა შემცირდეს და დაუშვათ იგივე სახელმწიფო ხარჯების შეფარდება მშპ-სთან უნდა იყოს მინიმალური, ის რომ დაუშვათ უცხოურ საქონელზე იყოს მინიმალური შეზღუდვები იქნება ეს იმპორტის გადასახადი თუ სხვა აქტიური მონაწილეობა თავისუფალ სავაჭრო ხელშეკრულებებში, ხო? ეს ყველაფერი საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, ემსახურება ამ მსხვილი კაპიტალის ინტერესებს. დღესდღეობით აი გლობალიზაციის დღევანდელ ვერსიას ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ კიდევაც უფრო კორპორატოკრატია, ხო? როდესაც დაუშვათ კორპორაციებს აქვთ შეუზღუდავი ძალაუფლება და აი ეს ახლა კარგად ჩანს დაუშვათ იგივე აი თემა მოიტანა და იქ დაუშვათ Pfizer-ს და ეს ხო ეს Big Pharma კომპანიებს სხვადასხვა სახელმწიფოებთან, მათ შორის საქართველოსთანაც ისეთი ხელშეკრულებები აქვთ გაფორმებული, რომ დაუშვათ აი
საომარი მოქმედებების დროსაც კი არ ფონდება ხოლმე ასეთი ხელშეკრულებები, რომ მაქსიმალურად უნდა არ უნდა გაასაჯაროონ ეს ხელშეკრულების პირობები, რაღაცა არანაირი პასუხისმგებლობა კორპორაციას არ იპოვებს და ასე შემდეგ და აი კარგად ჩანს აი მსხვილი კორპორაციების შეუზღუდავი ძალაუფლება და საქართველოსნაირ ისეთ ღარიბ ქვეყნებში განსაკუთრებით, ხო? არის თუ არა ეს გიორგი ნეოკოლონიალიზმის მოდერნიზირებული მოდელი? რა თქმა უნდა, ჩვენ აი პირველად რო ავიღოთ თავისუფალი ვაჭრობა თვითონ ტერმინი გამოიყენეს ბრიტანელებმა ოპიუმის ომის დროს, ხო? როდესაც სუვერენული დამოუკიდებელი ქვეყანა ჩინეთი ფაქტობრივად ორჯერ ორი ომი იყო, რომელიც პირველი გრძელდებოდა რამდენიმე 7-8 წელი, მეორე საკმაოდ ხანზე და ფაქტობრივად გაანადგურეს ჩინეთი იმის გამო, რომ ჩინელებს არ სურდათ ბრიტანელებისთვის მიეცათ საკუთარ ქვეყანაში ოპიუმით ვაჭრობის უფლება, რაც სავსებით ლოგიკურია, ხო? რომელი ნორმალური მმართველი და ქვეყანა მოინდომებს, რომ საკუთარ ქვეყანაში სხვა ქვეყნის წარმომადგენლება ივაჭრონ აი ოპიუმით. შემდგომში რა თქმა უნდა ბრიტანელებს ჰქონდათ თავისი ინტერესი, რომ იქ იგივე ჩინური პროდუქციით საკმაოდ დაინტერესებული იყვნენ, განსაკუთრებით აბრეშუმი და ის იმ დროს რაც იყო მოთხოვნადი და ამის გამო გააჩაღეს ომი თავისუფალი ვაჭრობის საბაბით. ნუ ყველასთვის ნათელია, რომ იქ დაუშვათ თავისუფალი ვაჭრობა ცოტა კომიკურ იმაში გამოდიოდა. აი თქვენ გლობალიზაცია ახსენეთ, კაია თუ არა გლობალიზაცია, ხო? გლობალიზაცია გააჩნია ვისთვის? დაუშვათ გლობალიზაციის მთავარი ბენეფიციარები არიან მდიდარი ინდუსტრიული განვითარებული ქვეყნები, ხო? რომლებიც აწარმოებენ დოლარს, რომელთაც სჭირდებათ თავისი ბაზრის გაფართოება, მაგრამ ჩვენნაირი ქვეყნები, საქართველოსნაირი ქვეყნები, რომლებიც სასუბსტრატო უსაფრთხოებაც კი ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშაა, მე არ ვამბობ მაღალ ტექნოლოგიურ წარმოებას და ასე შემდეგ. ფაქტობრივად ჩვენაირი ქვეყნები მეტწილად ზარალობენ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებით, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად აი მარტივად რო აუხსნათ მაყურებელს, ჩვენ ვახდენთ აი ნედლეულის ექსპორტს, ანუ იქნება სოფლის მეურნეობა, იქნება ეს გადამამუშავებელი, ანუ ფაქტობრივად ნედლეული გაგვაქვს და შემდგომ შემოგვაქვს საპროდუქციო და ამაში ვიხდით ფულს. ანუ ჩვენგან გადის მაგალითად თხილი, მაგრამ ჩვენ შემდგომ ყიდულობთ Ferrero Rocher-ს, ყიდულობთ Raffaello-ს, ყიდულობთ Snickers და ვიხდით ბევრად უფრო მეც. აი ეს არის თანამედროვე აი ეს ნეოკოლონიალური, ასე ვთქვათ, სქემა, როდესაც ესე იგი ნედლეულის შეწოვა ხდება და შემდგომ ხდება აი ამ გემსაპროდუქციის შეძენა საკმაოდ ძვირად. კი ბატონო, და ამას თქვენ როგორც აღნიშნეთ, ეს ამის უზრუნველყოფა ხდება მთელი რიგი სტრუქტურების მეშვეობით, იგივე მსოფლიო ბანკი, ეს ვაშინგტონის კონსენსუსის მონაწილე, ასე ვთქვათ, სტრუქტურებით, რომელიც პრინციპში არ გაძლევს საშუალებას, რომ განვითარდეს. აი ჩვენ მარტივად რომ მაყურებლისთვის გასაგები იყოს, შევხედოთ, ძალიან უამრავი კრედიტი გვაქვს აღებული 30 წელი დამოუკიდებლობის ჟამს. არც ერთი კრედიტი არ იყო გამოცემული ქარხნის ასაშენებლად, ხო? გზა, გვირაბი, ხიდი, ეს ინფრასტრუქტურა კი ბატონო, მაგრამ ეს ინფრასტრუქტურა პირდაპირ შემოსავალ სამწუხაროდ არ იძლევა სტაბილური დასაქმების საფუძველს არ იძლევა. და აი ერთი გვირაბიდან მეორემდე, ნუ აი ასეთი რეჟიმით უნდა იცხოვრო. თანაც საქმე ის არის, რომ აი ეს ინდუსტრიული კაპიტალი პირველი, მეორე და მესამე ინდუსტრიული რევოლუციის დროს განვითარებულ ქვეყნებში იყო კონცენტრირებული, მაგრამ ეხლა მოხდა ერთგვარი ტრანსფორმაცია მათ რატომღაც გასაგებია რატომღაც გადაწყვიტეს რომ ინდუსტრიისგან თითქმის განთავისუფლდნენ, ხო? აი კლასიკური მაგალითი არის ამერიკის შეერთებული შტატები. და დეტროიტი მაგალითად. დეტროიტი კი ბატონო. ესე იგი მათ გადაწყვიტეს და ამაში ალბათ ფრანკფურტის სოციოლოგიის სკოლის მკვლევარები დაეხმარნენ მათ ბჭყალებში, რომ მუშათა კლასი მე ვაღიარებ კლასობრივ თეორიას და ნამდვილად არსებობს კლასი და მაგალითად ჩვენთან ის რომ მუშათა კლასი განადგურდა ფაქტიურად ქარხნები აღარ გვაქვს და საიდან გვეყოლება და ამის სანაცვლოდ ჩვენ ყავს ახლა ვაჭართა კლასი, ლუმპე პროლეტარია. ვაჭართა კლასი მე ხა შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ ფსიქოლოგია და აზროვნების მოდელი ვაჭართა კლასისთვის არის სხვანაირი. ახლა აი მაგალითად
მისთვის თავარია ის კალკულატორზე დათვლილი მოგება, წაგება, ბალანსი, ეს უფრო მეტად თავარია, ვიდრე დაუშვათ მორალური ზნეობრივი რაღაცა. ყველას რა თქმა უნდა ეს არ ეხება, არის მათ შორისაც ზნეობრივი ადამიანი, მაგრამ როგორც კლასი ეს ევროპაში გინდა დასავლეთში, ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ხო? ვაჭართა კლასს აქვს სხვა ფსიქოლოგია, სხვა მოთხოვნები, სხვა ინტერესები, სხვა ხედვა და მუშათა კლასი ეს არის სტაბილური, კარგად თვითორგანიზებადი ძალა და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩაითვალა, რომ ეს არის ერთ-ერთი სერიოზული საფრთხე ელიტების სტაბილურობისთვის და ამიტომ გადაწყვიტეს შეერთებულ შტატებში მაგალითად დეინდუსტრიალიზაცია მოეწყოთ საკუთარმა ქვეყანაში. შედეგად მივიღეთ რა, რომ 78 წელს შეერთებული შტატები შეუთანხმდნენ საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ დენ სიაოპინს ჩინეთში რეფორმების დაწყებას, ხო? მისცეს ტექნოლოგიები, მისცეს კრედიტები და 78 წლიდან ჩინეთი იწყებს სერიოზულ ინდუსტრიულ ზრდას და უკვე მოაგროვეს 3 მილიონი ქარხანა. მხოლოდ ანუ მსოფლიოს ფაბრიკა ჩინეთი, ეს ცნობილი გამონათქვამია. შეერთებულ შტატებმა დაიტოვეს მაღალტექნოლოგიური საწარმოების რაღაც ნაწილი, სამხედრო სამრეწველო კომპლექსი და ეს ახლა თანამედროვეობაში უკვე ეს ჰაი-ტექი, რასაც ქვია, ინფორმაციული ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. და ისინი ძირითადად ატარებენ კვლევებს, მეცნიერება ტევადი დარგები განავითარეს, რაც სწორია, ენერგეტიკას ვერ შეეშვებოდნენ, თუმცა ახლა მანდაც დიდი რეფორმები მოდის კლიმატური соуსის ქვეშ. და მე საერთოდ დავიწყე, რომ პრინციპში მოდელი ისია, რომ ეგრეთ წოდებული გაეროს მიერ გამოცხადებული ნულოვანი ზრდა ეს აისახოს მესამე სამყაროს ქვეყნებზე და ჩვენ სწორედ ამას მიგვაკუთვნეს, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანური, ჰუმანური რესურსების პოტენციალი ჩვენთან იყო საოცრად განვითარებული 80-იანი წლების ბოლოს, ჩვენ დაგვაქვეითეს 2-3 საფეხურით და კიდევ რო შევკრიბოთ კონსოლიდირებული სიკეთეები დაუშვათ 80-იანი წლების ბოლოს საქართველოსი, ჩვენ ალბათ ევროპაში შვეიცარიას ჩამორჩებოდით მხოლოდ. ბევრ ევროპულ ქვეყანას უსწრები რაღაც მაჩვენებლები. აი თუ ამას დავუმატებთ, რომ ბინა უფასოდ გეძლეოდა იქ, ავტომობილები, ჯანდაცვა უფასო იყო, დასვენება, ბალნეოლოგია და კურორტები, რეკრეაცია ფაქტიურად კაპიკები ღირდა და ამას დავუმატებ იმ შემოსავალს, რომელიც ჰქონდა, სერიოზული შემოსავალი. შეერთებულ შტატებზე გაცილებით უკეთესად ცხოვრობდა კონკრეტულად საქართველოს იმ პერიოდში. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვერ ავიცილეთ თავი, ჩვენმა ელიტებმა პირდაპირ თქვა ვერ გაკაჩეს. მოხდა ესეთი შოკური ნგრევა ყველაფრის, მოხდა მასობრივი გადინება სპეციალისტების და ადამიანური რესურსების დავკარგეთ. ეხლა მაინც რაღაცა არის შემორჩენილი, ალაგ-ალაგ იქ ფიზიკოსები უყავს იქ რაღაც თერმობირთვულ სინთეზზე მუშაობს ვიღაცები და ისიც უცხოეთში. მაგრამ ამ გლობალიზაციის პროცესში, როდესაც უკვე წარმოების საშუალება ხდება კიბერსივრცე, აი აქ რა უნდა ვქნათ ჩვენ? აი როგორი იქნება საქართველოსთვის ეს გლობალიზაცია, იმიტომ რომ მატერიალურად ახლა ჩვენ რასაც უყურებთ, უნდათ რა, რომ ეს პატრიოტული აღზრდა უნდა გაჩერდეს და გაჩერდა. უნდა მოხდეს წლების აწლეულების განმავლობაში ეთნოსის ერის ასეთი ცნებების დეგრადაცია და უნიფიცირება, ანუ ყველაფრის უნიფიცირება. აი ამ ჯგუფებში როგორ უნდა გავიაროთ? ეს ძალიან რთულია და რთული იქნება განსაკუთრებით ჩვენაერი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ აი ნეოკოლონიალიზმის მაგალითი, ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა. როგორც მსხვილი კაპიტალის, ასევე დავუშვათ დასავლური ევროცენტრიზმის მიმართულებით, იმიტომ რომ აი საქართველოში გეხსოვნება თქვენ დაუშვათ ბენდუკიძის დროს მიიღეს ეგრეთ წოდებული 94 მუხლი კონსტიტუციაში, რაც არის სრულიად წარმოუდგენელი რაღაცა, ფაქტობრივად ქვეყნის ეკონომიკური, დამოუკიდებელი ეკონომიკური პოლიტიკის კასტრაცია, ანუ რაც გვეუბნება იმას, რომ ვინც არ უნდა გაიმარჯვოს არჩევნებში, რომელმა პარტიამ, რა პროგრამაც არ უნდა ქონდეთ მათ, მოკლედ რა გადასახადებიც გვაქვს, რა განაკვეთებიც, ეს არის ხელშეუხებელი. არ შეიძლება არც ახალი გადასახადის დამატება, არ შეიძლება არც დაუშვათ პროგრესული შკალის შემოღება, ისევე როგორც დაუშვათ მთლიანად ევროპული ქვეყნების და დასავლური ცივილიზებული ქვეყნების 80-90%-ია.
როდესაც რაც უფრო მეტი შემოსავალი აქვს ადამიანს, მეტ სიხდის, ვიღაცას დაუშვათ აი სიტყვაზე რო თქვა 500 ლარამდე ვისაც აქვს ხელფასი ის საერთოდ არ უნდა უხდიდეს საშემოსავლოს, ხო? დაუშვათ ვისაც აქვს სიტყვაზე 1000-დან 1500 ის უნდა იხდიდეს 10%-ს და ესე არის ყველგან. მაგრამ ჩვენთან არის სრულიად ყველა უნდა იბეგრებოდეს თანაბრად. ასევე ის დაუშვათ აი ესე 14 მუხლი იყო აი ტიპი აი განსაკუთრებით აი ამ მსხვილი კაპიტალის ინტერესების გამტარებელი. მეორეთან ჩვენ 90-იან წლებში მოვახდინეთ მიზანმიმართული დეინდუსტრიალიზაცია ქვეყნის. ანუ ქონდა მართლა რაღაც გარკვეული ისეთი უნიკალური პოტენციალი, იგივე აი თუნდაც ფოთში ქონდა გემჩენებელი ქარხანა, ქონდა რა ვიცი მე შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი, მაგრამ აი ამ ბალცეროვიჩის შოკური თერაპიის იგიდით მოხდა მასობრივი პრივატიზაცია, როდესაც ვალდებულებების გარეშე. კი, ვალდებულებების გარეშე, როდესაც ფაქტობრივად აი ამ 10 წლეულების განმავლობაში შექმნილი დოვლათი კონკრეტულმა ადამიანებმა კაპიკებში ჩაიგდეს. არასამართლიანად ნაცნობობის გარიგების და აი ამ ესეთი პირადი კავშირის შედეგად. ანუ აი ცეხავიკები, რაც იყო აი 80-იან პერიოდის შავი ლაქა, საბჭოთა პერიოდის, აი ეს ცეხავიკები გამოვიდნენ პირველ პლანზე და ჩაიგდეს მთელი ეს ქონება. ხო, ეს არის დაუშვათ ჭყონია და არ მინდა ახლა კონკრეტული სახელების დასაღება, ბევრი ყავს ამ ჩვენ ქვეყანაში. ანუ მაშინ ფაქტობრივად მოიშალა ეს ერთიანი ხედვა, ეკონომიკური ხედვა ქვეყნისა და მთავრობისა და ნებისმიერი ჩარევა აი ამ ესე იგი საბჭოური წარსულით დააკომპლექსეს და ნებისმიერი ჩარევა მიიჩნეოდა დაუშვათ რაღაც კომუნისტურ მანიპულაციას, რა თქმა უნდა ესე არ იყო. რაც შეეხება თვითონ დასავლეთს, მიუხედავად იმისა, რომ აი დეტროიტი და კონკრეტული ქალაქებია, სადაც აი ხა ფაქტობრივად აჩრდილია წინა დიდებისა, მაგრამ მაინც ესეთი ტემპით არცად არ მოხდარა დერეგულაცია და დეინდუსტრიალიზაცია. იგი არც გერმანიაში არ მოხდარა, თვითონ შვეიცარიაში აი არის ესეთი ცნობილი ეკონომისტი ჩანგი, რომელიც არის სამხრეთ კორეული წარმოშობის, მაგრამ ოქსფორდის პროფესორი და ძალიან ბევრი საინტერესო წიგნი აქვს დაწერილი, როგორც ის გლობალიზაციის კრიტიკოსია, მაგრამ არა მარქსისტული პარადიგმიდან, არამედ ის იმ თეორიას უფრო ისეთ თეორიას ეყრდნობა, რომლის თანახმადაც, ანუ არ უნდა მოხდეს კონკრეტულ ერთ იდეოლოგიაზე ჩაციკლა, ანუ უფრო ესე იგი ისტორიულ გამოცდილებას ეყრდნობა სხვადასხვა დასავლური ქვეყნებისა და აღნიშნავს იმას, რომ დაუშვათ ის გლობალიზაცია, რაც დღეობით არის ტრენდული და რის ესე იგი პოპულარიზაციას სახდენს ხო აი ეს იგი მსოფლიო ბანკი და ეს სხვადასხვა სტრუქტურები პირველ რიგში არ მუშაობს თვითონ აი ამ ღარიბ ქვეყნებზე, იმიტომ რომ ჩვენ ვავიღოთ აი იგივე იმ მდიდარი ქვეყნების ისტორიები, განვითარების ისტორიები იქნებოდა შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, გერმანია და ასე შემდეგ, ისინი რადიკალურად სხვა გზით ვითარდებოდნენ, ისინი ვითარდებოდნენ არავითარ შემთხვევაში არ იყენებდნენ განვითარებისას ან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებს 20-იან წლებამდე, მე-20 საუკუნის 20-იან წლებამდე ჰქონდა ყველაზე მაღალი ტარიფები უცხოურ პროდუქციაზე. იგივე ბევრი კონკრეტული მაგალითია. დღესაც იყენებენ დაუშვათ, ხო, იგივე აი სამხრეთ კორეა, იაპონია რო ავიღოთ, ხო, ეს აზიური ვებხები რო ავიღოთ, თავის დროზე მაგალითად იაპონიაში, როდესაც ცდილობდნენ ავტოინდუსტრიის, ასე ვთქვათ, შექმნას და გაძლიერებას, იმიტომ რომ არ იყო ავტოინდუსტრია, მაგალითად ტოიოტაში სახელმწიფო 20-30 წლის განმავლობაში ახდენდა ძალიან დიდი რაოდენობის თანხების სუბსიდირებას და ნუ მოსახლეობაში იყო საპროტესტო განწყობა, რომ როდემდე შეიძლება. დღეს ყველამ იცის ტოიოტა, ყველამ ენდობა მის ხარისხს და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ აი თეორიულად რო დავუშვათ ესეთი რაღაც, აი ავტოინდუსტრია თუ არა, დავუშვათ საყოფაცხოვრებო ტექნიკა, ნებისმიერ ჩვენ დღესდღეობით საქართველოს არ გვაქვს ამის თეორიული შანსიც კი, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ სხვადასხვა ხელშეკრულებებში ვართ შესული, იგივე იქნება ეს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია, მსოფლიო ბანკი, სავალუტო ფონდი, ეს ორგანიზაციები ჩვენ გვაძლევენ ვალს, ეს ვალია ჯერ ეგეთი და არ არის პირდაპირი დახმარება. ამ ვალს გვაძლევენ კონკრეტული პირობების შესრულების შემთხვევაში. თუ მათ უნდათ დახმარება დაუშვათ და ასე შემდეგ, ნუ აი ელემენტარულად იგივე ერთი ერიკ რეინერტია, რომელიც
თავის წიგში როგორ გამდიდრდნენ მდიდარი ქვეყნები და რატომ არიან ღარიბები, იქ მოიხსენიებს ისეთ რაღაცას, როდესაც აი მსოფლიო ბანკის და სავალუტო ფონდის თანამშრომლები ჩადიოდნენ ყაზახეთში, იქ შეეშალათ და სლაიდზე ჰქონდათ იქამდე უზბეკეთში თუ ყირგიზეთში ჩატანილი პრეზენტაცია. ანუ აი ესე ერთ თარგზე ერთ თარგზე აყენებენ. სხვათაშორის ახლა გამახსენდა მე ძალიან პატივს ერიკ რაინერც ნორვეგიელი ეკონომისტია საკმაოდ ცნობილი. მან საქართველოში ვიზიტისას რჩევა მოგვცა საქართველოს. თქვენო ნუ მოусმენთო დასავლეთის ნუ მოიქცეთ ისე როგორც ისინი იქცევიან ისე კი არ მოიქცეთო როგორც გეუბნებიანო არამედ ისე როგორც თვითონ მოიხსენო გეთახმებით ესე იგი ხერხემალი ყოველთვის ნებისმიერი ქვეყნის განვითარებაში ეს არის ინდუსტრია ამაზე შენდება მე მომიჯნავე სფეროები ეს იქნება ვაჭრობა ეს იქნება მომსახურების სხვა სფეროები სერვისები ლოჯისტიკა ტრანსპორტი თუ ენერგეტიკა და ასე შემდეგ ხო ნუ ენერგეტიკა რა თქმა უნდა ასევე ფუნდამენტია ყველაფრის. მაგრამ კიდევ ერთი აი გადაცემის გასაწყისში გიორგი თქვენ ახსენეთ ოფშორები. ეხლა რა არის, ესე იგი 60-იანი წლებიდან თორსტები იწყება ოფშორების სოკოებივით მომრავლება. თანაც ამ ოფშორებს ეხლა არავის არ ეგონოს რომ ვიღაცა სენტნევის გადაწყვეტა რაღაცა პატარა კუნძულმა რომელიც საბურთალოს ხელაც არ არის, რაღაცა საბანკო სამოთხის გაკეთება. ეს არის ყველა ძირითადი განვითარებული ქვეყნების პატრონაჟის ქვეშ ოფშორები ინგლისი არის ამით დიდი ბრიტანეთის სახელგანთქმული ներდარწმუნებული შეერთებული შტატებიც ნუ პანამა ბაჰამები ვირჯინიის კუნძულები პანამას აბსოლუტური ლიდერია სხვათა შორის ერთ-ერთი წყაროს მტკიცებით ოფშორების სისტემა ქონდა საბჭოთა კავშირსაც ოღონდ ჯერჯერობით ვერ მივუკლე რომელი ოფშორები იყო ეს ნუ აქ ამ ოფშორებს საბჭოთა კავშირი იყენებდა რისთვის 70-იან წლებში ანდროპოვმა დაამტკიცა გეგმა რომელიც მას შეუტანეს ამ ოპერაციას ერქვა ფირმა და მისი ავტორი იყო გენერალი პიტოვრანოვი, კგბ-ის გენერალი, რომელიც ჯერ კიდევ სტალინის დროს მუშაობდა და მან შესთავაზა ესეთი რამ ანდროპოვს რომ ჩვენ ძალიან ძვირი ჯდება კომუნისტური მოძრაობის შენახვა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, ამიტომ ჩვენ ხوارჯობია გავაკეთოთ ბიზნესები, ჩავდოთ ინვესტიცია და გავაკეთოთ ბიზნესები კაპიტალისტურ ქვეყნებში და იმ შემოსული ფულით ჯერ ერთი ეს არის ესე იგი კამუფლაჟი, ასე ვთქვათ, აგენტურისთვის კარგი სამალავი ადგილები, რუსულად პრიკრიტი ექვია და ასევე გაჩნდება თავისუფალი რესურსები და cash flow ქვეყნებში, რომ დავაფინანსოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, კომუნისტური ძმები, მოძმეები, კომუნისტები. ანდროპოვმა დაამტკიცა ეს გეგმა და საბჭოთა კავშირმა შექმნა უზარმაზარი ქსელი რამდენიმე წელიწადში ბრუნვა ამ მთელი სისტემის, როგორც აღნიშნავენ მკვლევარები, $400 მილიარდ აღწევდა. მაშინდელი 400 მილიარდი, ნუ მინიმუმ 7-8-ზე უნდა გავამრავლოთ ახლა. საბოლოო ჯამში და ამ იმდენი ფულის ბრუნვა იმდენი ჰქონდათ, რომ დადგა საკითხი, რომ საკუთარი ბანკები იყო საჭირო და შექმნეს ოფშორები. ამიტომ ეს საუბრები რო იყო 90-იან წლებში, რომ აი საბჭოთა კავშირის პარტიის ოქრო რაღაცა ეს ყველაფერი მართალია და ეს ყველაფერი იყო და მე ვფიქრობ ერთ-ერთი სერიოზული მოტივატორი საბჭოთა კავშირის დაანგრევის იყო სწორედ ეს ქსელი რომელსაც აკონტროლებდა გენერალი პიტოვრანოვი და კიდე ალბათ კგბ-ს რაღაცა ჯგუფი, ასევე მათემატებოდა ნავთობის საბჭოთა კავშირიდან ნავთობის ექსპორტის ჯგუფი, ნეშეკანომ ბანკი და აი ეს სტრუქტურები მონდომებული იყვნენ იმისთვის, რომ როცა ანდროპოვი მოკვდა ფაქტობრივად ეს ინფორმაცია დარჩათ ამ კგბ-ს ასე ვთქვათ ხო და ფაქტობრივად დარჩნენ მილიარდერები ასეულობით მილიარდს აკონტროლებდნენ და იმისათვის რომ არავის არ დაესაჯა, ნუ შეუწყოს ხელი საბჭოთა კავშირის დაანგრევას შიგნით. დაახლოებით ეს უხეშად ამაზე მე ვაპირებ უფრო დეტალური სტატია. ძალიან საინტერესო იქნება. მოვაქვეყნო. ხო და ეს ოფშორები ახლა რა არის? ფაქტობრივად ეს არის მექანიზმი, რომ ქვეყნებიდან დაუბეგრავი ფულის აკუმულირება მოხდეს, ეს ერთი მიზანი. ამ დროს ის ბეგარა ხმარდებოდი სოციალურ დაუცველებს, ბავშვებს, განათლებას, ჯანდაცვას, ხო? ანუ ჩვენი ფულია ის რეალურად. ხო, რეალურად ჩვენი ფულია, მათ შორის საქართველოში ყოველთვის იყო ეს დეოფშორიზაციის მოთხოვნები 90-იან წლებში, მაგრამ ბენდუკიძემ თავისუფალი მიმოსვლა უნდა იყოს კაპიტალისტო და ნუ ახლა
ჭკვად ყოფილი ბიზნესმენი, რომელსაც აქვს, რა თქმა უნდა, ურჩევნია და ბეგარის გარეშე შედარებით უსაფრთხო გარემოში კონდეს ეს ფული. ამბობენ, რომ ოფშორების საერთო რაოდენობა ფულის არის 35 ტრილიონი. შედარებისთვის მსოფლიო ეკონომიკა 82 ტრილიონია, ხო? ანუ თითქმის ნახევარი არის ოფშორებზე, ანუ დამალული გადასახადების. გადასახადები რას გულისხმობს ახლა ჩვენთან 20-25-30%-ია რა გააჩნია რა სფეროში მოღვაწეობ. დასავლეთში უფრო მეტი 60%-ზეც კი არის, ხო, ეს დაბეглეს. ამ ფულს უმალავენ ხალხს, ამიტომ არის ეს სიღარიბე. მთავრობები, კაპიტალიზმი თავისი არსით არის ესე იგი ხელს უწყობს ტყუილს და თავისი არსით ანტიჰუმანურია. თუ მთავრობა, ხელისუფლება, სახელმწიფო არ არეგულირებს მას. შეერთებული შტატები საბჭოთა კავშირთან პაექრობაში ბიპოლარული როცა იყო სამყარო ცივი ომის დროს, იყო საოცრად მობილიზებული. ეს რეგულაციები მუშაობდა. 85 სტრუქტურა იყო, რომელიც მარტო ბანკებს აკონტროლებდა. და შესაბამისად მიიღეს სერიოზული შედეგები, ხო? ანტიმონოპოლიური კანონი მუშაობდა, Microsoft-ი რამდენჯერ დაშალეს, Google-ი, Yahoo და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ როდესაც დაკარგეს სტიმული და საბჭოთა კავშირი მეტოქე, რეალური მეტოქე აღარ იყო, ასე ვთქვათ, აიშვეს. და ფუკუიამამ როგორც აღიარა თავის ისტორიული გამარჯვებაო, ისტორია დამთავრდა, 10 წლის მერე შეცვალა ის ჩვენება და არ დამთავრებულა. აი ამ ოფშორებს რა უყოთ, ეს რა თქმა უნდა არის გეგმაზომიერი, გარდა ამისა, ოფშორებზე ვისაც აქვს თანხები მოთავსებული, ადრე თუ გვიან ისინი ხდებიან შანტაჟის ობიექტები, ხო? ახლა შენ ოფშორი და იმ ოფშორს მე ისე კი ვეღარ იყენებ, როგორც შენ გინდა, ანუ შეიძლება ახლა 100,000 და 200,000 თუ გაქვს პრობლემა არ იყოს, მაგრამ ვისაც ასეულობით მილიონი და მილიარდები აქვს, ნებართვა საჭირო რომ ის ფული გამოიყენო და გეკითხებიან რაში უნდა გამოიყენო და შეიძლება არც გაგატანონ, ხო? ან შეიძლება გაგენულონ ის საერთოდ რისკები ძალიან ბევრია. ნუ მართვის საშუალებაც არის, რა თქმა უნდა. არის თუ არა ეს ოფშორები? თუ ახლა ოფშორები როგორც ასეთ, მაშინ ჩვენც გავაკეთოთ ოფშორები. ხო, ბათუმში მაგალითად ჩვენი ოფშორი გამოვა, თუ მოგწეს ამის უფლება. აი რა უყოთ ამ ოფშორიზაციას? ეს ოფშორიზაცია არის თანამედროვეობის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, მაგრამ რამდენად პარადოქსულად არ უნდა ჟღერდეს, ამაზე მედია დიდად არ საუბრობს. აი ეხლა რამდენიმე დღის წინ მაგალითად 3 ოქტომბერს გამოქვეყნდა ძალიან დიდი მასალა Panama Papers, Panama's დოკუმენტები ამ სახელწოდებით, პირველი მათ 2015-16 წელს გამოაქვეყნეს, ძალიან დიდი ხმაური მოყვა. ეხლა შედარებით მიწნარებული იყო ყველაფერი. ანუ ფაქტობრივად ქართულ მედიაში სპეციალურად დავგუგლე, ფაქტობრივად გამოხმაურება ამას არ ქონია, უცხოურ მედიაშიც აი ალაგ-ალაგ. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ ფაქტობრივად სახელმწიფოს ლიდერები 30-მდე სახელმწიფო ლიდერზეა საუბარი, ხო აქ პუტინი პირდაპირ ფიგურირდეს, მაგრამ მისი გარემოცვა, ალიევი, ჩეხეთის ზემანი პრეზიდენტი, ბრიტანეთის ყოფილი პრემიერი ტონი ბლერი და ძალიან მსხვილ ფიგურებზეა საუბარი. ასევე სახელმწიფო ჩინოვნიკებზე, ამ კორპორაციებზე და ზოგადად სელებრიტებზე და ნუ აი ყველაზე მდიდარ ადამიანებზე. ანუ ფაქტობრივად ეს არის სქემა, რომლის მეშვეობითაც ხდება ფინანსური დანაშაულების გათეთრება და გაპარავება ბჭყალებში. იმიტომ რომ ეს თანხები, რაც აი სხვადასხვა ოქსფამს არ დათვლილი ეს და მათი მონაცემებით 30-დან 40%-მდე მერყეობს აი საერთოდ ამ დიდრების ქონების ოდენობა, რაც ოფშორებშია და რაც არ იბეგრება და რაც უნდა დაბეგრულიყო. ეს ჩვენო გადავიყვანოთ ფულში ძალიან დიდი რაოდენობის, ანუ ტრილიონზე მეტი თანხა დაგროვდება და აი ამ ფულით შეიძლება რა თქმა უნდა აი ამ სოციალური და ეკონომიური პოლიტიკის რადიკალურად შეცვლა და თან ეს არ არის ის რომ დაუშვათ აი ხა როგორც აი ლიბერალები როგორც ყვებიან ხოლმე რომ წარმატებული ადამიანია და უნდა იყოს დიდარი. იყოს დიდარი, მაგრამ რატო არ იხდის გადასახადს? ეს გადასახადის დამალვა თავიდან არიდება ფულის გათეთრება, ეს ხო პირდაპირ ფინანსური დანაშაულია, ეს დანაშაულს მრავალნაირი სახეობა გაუძლებელი კი არ არის. ამითაც ირიბად ხალხი კვდება შემშილი. ყოველდღე მაგალითად მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეს ოქსფამს არ დათვლილი კვდება 10,000-მდე ადამიანი იმის გამო
რომ არ მიუწოდებათ ხელი შესაბამის ხარისხიან ჯანდაცვაზე და სამედიცინო მომსახურებაზე. ეს მათი აი ამ პოლიტიკითაც ხო ხდება ხალხი ყოველდღიურად ირიბად, მაგრამ რეალურად რა თქმა უნდა მსხვილი ბიზნესი არ არის ამით დაინტერესებული. მე ხშირად ვახსენებ ამას, იმიტომ რომ ძალიან ფართოდ არის ყველაფერი. ანუ მათ არა მარტო თავიანთი სპიკერები ყავთ პოლიტიკოსების და პარტიების სახით, მათ უნივერსიტეტები აქვთ, ხო, ბიზნეს სკოლები აქვთ, სადაც აი ამ თანამედროვე ნეოლიბერალური დოქტრინის სწავლება ხდება და მისი გამოცხადება ერთადერთ ჭეშმარიტებად, ხო? მათ ყავთ თავიანთი და უშუალოდ მედიები, ჟურნალისტები და საზოგადოებრივ აზრზე манипуლირება ხდება მაქსიმალურად. იმაზე კი და საზოგადოებას ამას ნაწილობრივ იღებს. სადაც განათლების დონე უფრო მაღალია და უშუალოდ ეს არ ჭრის, ხო? მაგალითად იგივე აი სკანდინავიური ქვეყნები არის იშვიათი გამონაკლისი, სადაც და უშუალოდ აი მაქსიმალურად სახელმწიფო ცდილობს აი არა მარტო არბიტრის როლის, არამედ აი დირიჟორის როლის თამაშს. თქვენ ახსენეთ აი რეგულირებადი კაპიტალიზმი, რასაც კაპიტალიზმის ადამიანური სახით ხონაერთ ესე ეწოდება და აი ეს წამოვიდა მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან, სადაც 70-იან წლებამდე. როდესაც ეიზენჰაუერის დროს, მაგალითად ამერიკაში პროგრესული საგადასახადო სისტემის დროს ზედაზღვარი რაღაც პერიოდში მიდიოდა 90%-მდეც კი წარმოუდგენელი რაღაცა, მაგრამ წარმოუდგენელია ის, რომ ეკონომიკური ზრდა აი მაღალ განვითარებულ ქვეყნებს აი ამ პერიოდში ჰქონდათ ყველაზე მაღალი. ანუ ეს აბათილებს იმ არგუმენტს ლიბერალებისა, რომ მაღალი გადასახადები ამცირებს ეკონომიკურ ზრდას. მე მომხრე ვარ 100%-იანი მომხრე პროგრესული სკალის, ეს არის ყველაზე ნორმალური ფორმა ამ წყობაში, რასაც კაპიტალიზმი ხდება, რადგან ხა ჩვენ მაგალითად ჯინის ინდექსი რაც გულისხმობს დოვლათის სამართლიან გადანაწილებას, ჩვენ ერთ-ერთი მაჩანჩალა ქვეყანა ვართ. ლიდერები ვართ, ანუ უარესი იმით რუსეთთან ერთ რეგიონში. კი ბატონო, ანუ მე რა ტენდენციას მინდა თქვენი ყურადღება და მაყურებლის მივაყურო, რომ ნელ-ნელა ხდება მართველი კლასების, ანუ პოლიტიკოსების დეგრადაცია. ეს ხდება მთელ მსოფლიოში. ეხლა ჩვენ პირველი მსოფლიო ომის დროს, მეორე მსოფლიო ომის დროს რა ხარისხის და კატეგორიის ლიდერები იყვნენ, დღეს ახლა შეხედო კლოუნები არიან, ხო? მაგრამ ეს ჩემი აზრით გამოწვეულია იმით, რომ ბიზნესი შეერწყა პოლიტიკას და პოლიტიკა ეს არის უკვე ინსტრუმენტი ბიზნესის ხელში. ნუ მთავარი რაც უნდა ითქვას, აქ დასკვნის გამოტანას ეს სუპერ მდიდრები და ოლიგარქები არიან პრობლემა და ის თუ არ დაბალანსდა ძლიერი ხელისუფლებით, ყოველთვის ესეთი რამე იქნება, იმიტომ რომ კაპიტალის ბუნებაა ესეთი, ის ანტიჰუმანურია თავისი არსით. იმ კაპიტალის დაცვა უფრო რთულია იმ მილიარდერებისთვის, ვიდრე იმ კაპიტალის შოუნას ყოველთვის, ხო? და ამ დაცვისთვის, იმიტომ რომ ყველას უნდა რომ წაართვას და ეს დაცვის დროს უკვე და ასე შემდეგ და ამის გამო იკლებს დემოკრატიის ხარისხი, ადამიანის კეთილდღეობის და ცხოვრების დონის ხარისხი და საბოლოო ჯამში ჩვენ ახლა დღეს რასაც უყურებთ უკვე ბოლო წლებია, ეს არის დემოკრატია დასავლური სამყარო რეალურად დემოკრატიის გზიდან უხვევს. ადამიანის უფლებების გზიდან უხვევს. ანუ უკვე გამოგვიცხადეს, რომ ადამიანის უფლება ეს არ არის უნივერსალური. ეს ჯერჯერობით მადლობა გვაქვს ოფიციალურად არ არის, მაგრამ საბოლოო ჯამში ხდება სვლა დემოკრატიის შემცირებისკენ, ხარისხისკენ, აი ერთ-ერთი ნიშანი არის მაგალითად მაჟორიტარულ არჩევნებზე თავდასხმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, იმიტომ რომ ძლიერ ავტორიტეტებს პიროვნებებს აშორებენ პოლიტიკურ ველს, იქნება რაღაცა პარტია, რომელსაც ყავს რაღაცა მართველი გამგეობა და დანარჩენი უსახური ადამიანები, ეს ერთ-ერთი ინდიკატორია, ასევე ინდიკატორია ის, რომ ციფრული ხელოვნური ინტელექტი, მაგალითად არის მოსაზრება, რომ ხელოვნური ინტელექტის განვითარება გამოიწვევს იმას, რომ წერენ ამაზე, რომ საერთოდ არ იქნება საჭირო პარლამენტი. როგორც არჩევითი ორგანო, იმიტომ რომ უკვე ტექნოლოგია დღესაც კი ისე არის განვითარებული, რომ თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ ადამიანს დააფიქსიროს თავისი აზრი. განსახილველ საკითხზე, ან არჩევნებში და ან ელექტრონულად, მაგრამ ხელოვნურ ინტელექტს ვინ უწევს ალგორითმს, ეს არის მეორე პრობლემა, იმიტომ რომ რისკი ძალიან მაღალია. სტივენ ჰოკინგი, ეს მეცნიერი, რომელიც გარდაიცვალა ინვალიდის სავარძელში, რომელიც ის და ის ამბობდა, რომ კაცობრიობას ერთ-ერთი მთავარი რაც დაღუპავს, ეს არის ხელოვნური ინტელექტი. აქაც ალბათ ზომიერება და რეგულაცია საჭირო, იმიტომ რომ ყველაფერში ეს ხელოვნური ინტელექტი შეიძლება არ იყოს
მიზანშეწონილი, თუმცა რაღაცა მიმართულებებით ხელოვნური ინტელექტი მისასალმებელი. ეხლა თუ სწორად დაწერილი ალგორითმია, იდეალური ალგორითმი, ასე წარმოვიდგინოთ, რა თქმა უნდა, ეხლა მირჩევნია იმან მიიღოს გადაწყვეტილებები, ვიდრე ამ პარლამენტს, რასაც ჩვენ უყურებთ აქ, ხო? ესეც არის, მაგრამ ასევე მე მესმის ის რისკები, რაც შეიძლება მოყვეს ამ ხელოვნურ ინტელექტს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ელიტებს უყვართ манипуляცია, თავარი ელიტებისთვის, საერთოდ ნებისმიერი მართველი კლასისთვის ყოველთვის, ყველა დროში და ყველა სივრცეში იყო თავარი, როგორ დააბოლონ ხალხი, რომ უკეთესად და უფრო ადვილად მართონ. აქედან გამომდინარეობს ყველაფერი, მაგრამ კარგით, ეს მე მინდა მაინც ახლა გადაცემის ბოლოსკენ უფრო რეგიონში გადმოვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ამ სოფლიო ახალი წესრიგზე შემდგომაც თუ გვიკადრებთ ისევ დავაგრძელოთ საუბრები. რეგიონში ხდება გარკვეული მოვლენები, რაც იწვევს, ასე ვთქვათ, გამოწვევებია ჩვენთვის. იქ ყარაბაღის კონფლიქტის მორიგი ფაზის დასრულების შემდეგ გამწვავდა აზერბაიჯანი-ირანის ურთიერთობები, საზღვარზე ირანი ატარებს სამხედრო ცვლილებებს. აზერბაიჯანული პრესაში ჩნდება უკვე ღიად ანტიირანული გამოსვლები. ამ დროს დაახლოებით 30 მილიონამდე ეთნიკურად აზერბაიჯანელი ცხოვრობს ირანში, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ აზერბაიჯანში და ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ გვესმის ბაქოდან, ანკარიდან და მოსკოვიდან და თეირანიდანაც, ესე იგი მოწოდებები, რომ 3+3 ფორმატში, ესე იგი დავუპატიჟოთ პატრიციული კავკასიის სახელმწიფოებიო. ეხლა ეს ფორმატი რას ნიშნავს? ანუ საქართველოს უმეტე აზერბაიჯანის ერთი სამეული და მეორე სამეული რუსეთი, ანკარა, თურქეთი, ირანი. ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა საკმაოდ ისეთი პასუხი გასცა, რომ ჩვენთვის რთული იქნება. ორაზროვანია. ჩვენთვის რთული იქნება ამ პლატფორმაში მონაწილეობა, ესეთ განაცხადა ზალკალიანმა, რაზეც შარლიდან ამოხდა ყოფილი ელჩი უილიამ კორტონი, რომელმაც დაწერა, რომ ეს ორაზროვნად არ უნდა პასუხებდეს. ეხლა მართლა მე პრინციპში ვიზიარებ იმას, რომ რუსეთთან ეხლა ჩვენი დიალოგი არის ძალიან რთული, იმიტომ რომ აგრესორი ქვეყანაა, ოკუპანტი ქვეყანაა, პოლიტიკურ განზომილებებზე მათთან საუბარი მიმაჩნია, რომ უნდა ემყარებოდეს კონკრეტულ ძვრებს ტერიტორიული მთლიანობის საკითხებთან დაკავშირებით. ეს შეიძლება იყოს დევნილების დაბრუნება, გარანტიებით, ჩვენი მონაწილეობით, როგორც საწყისი ეტაპი და შემდეგ პროცესი, ხო? ეკონომიკურ საკითხებზე ისედაც მიდის ახლა იქ კარასი ნაბაშიძე, ვეტეოს ფარგლებშიც და ისეც, ხო? ეკონომიკურ და ინფრასტრუქტურულ საკითხებზე ალბათ შეიძლება კონტექსტი ხა მე პირადად მიმაჩნია, რომ აფხაზეთის რკინიგზა რო არის გადაკეტილი, ჩვენთვის არის კონტრპროდუქტიული. რომ გაიხსნას, ჩვენთვის იქნებოდა ეს აფხაზებთან კიდევ უფრო თანამშრომლობის ერთ-ერთი პლატფორმა სერიოზული და ამასთან დაახლოებით 200 მილიონ დოლარამდე წელიწადში შეგვიძლია მოგება მივიღოთ მარტო მაგ მარშრუტის გახსნით. ამიტომ ესეთი სუიციდალური კამიკაძეური ესენი არ უნდა გქონდეს. ეხლა თუ მოგება რაღაცაში, მოგება უნდა მიიღო, ხო? მაგრამ რა თქმა უნდა, არა პრინციპების ხარჯზე, ის ახლა ჩვენთვის შეუვალი პრინციპებია ტერიტორიული მთლიანობა და ჩვენი დევნილების დაბრუნება, მათი საკუთრების დაბრუნება, დევნილების დაბრუნება. აქ ცალსახაა ჩვენი პოზიცია. მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, მე დაახლოებით 2 წლის წინ პროექტები გამოვედი ინიციატივით, რომ ეს სამეულის 3+3 ფორმატის იდეა როცა გაჩნდა, მე ჩემი აზრით ეს არის ნაადრევი და რატო? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუნდაც ის სამი ქვეყანა, ეს რუსეთი, ირანი და თურქეთი, საბოლოო ჯამში არ არიან განსაზღვრელები გლობალური ამინდის, ხო? საბოლოო ჯამში შეთანხმება მაინც უნდა ევროპის და ამერიკის მონაწილეობითაც უნდა მიიღეს და შეიძლება ჩინეთის კონსულტაციითაც. იმიტომ რომ უშიშროების გაეროს უშიშროების მუდმივმოქმედი წევრები ვიცით ვინც არის, ხო? და მასზე წერია წესდებაში, რომ ყველა სახელმწიფო თანასწორია, ესეც კომუნიკულია. კი, რა თქმა უნდა.
ასიმეტრიული სამართლიანობა არის თანამედროვე საერთაშორისო სისტემაში. ეხლა მე რას ვამბობ? მე ვამბობ, რომ პირველი რაც არის გასაკეთებელი და ყარაბაღის მეორე ფაზა გვაძლევს ამის თქმის საშუალებას, რომ ეს არის მთავარი შეთანხმდეს საქართველოს ომხეთი და აზერბაიჯანი ერთმანეთში. ანუ მე გამოვდივარ ინიციატივით, რომ სამხრეთ კავკასიური სამეულია ჩამოსაყალიბებელი პირველ რიგში, რომელიც შეიძლება იყოს მინი ევროკავშირის მოდელი, შეიძლება ისეთი ხარისხის ინტეგრაციით არა, როგორც ევროკავშირია, საერთოდ საზღვარი მოღიავებულია და ვინცაც სადგინე იქ იმუშავე და იწყო, შეიძლება თლათ ესე არა, მაგრამ ერთიანი საბაჟოთ არის ინდუსტრიული პოლიტიკა, საბაჟო პოლიტიკა, საგადასახადო პოლიტიკა, კომპანიების ერთიანი რეესტრი, საჯარო რეესტრი, თუნდაც ერთიანი კი არა ავტონომიური, მაგრამ ნუ კოორდინაციით ეს ციფრული პლატფორმების გაერთიანება, სატრანსპორტო ქსელების გაერთიანება, ინფრასტრუქტურების გაერთიანება და ასე შემდეგ, საერთო პროტექციონისტული, ზომიერი პროტექციონისტული პოლიტიკა და შრომის დანაწილება რაც თავარია, ხო? ეხლა ჩვენ გვაქვს 3.700.000. ჩვენი ბაზარი, საქართველოს ბაზარი, ბევრი რაღაცის წარმოებისთვის მართლაც არ არის რენტაბელური და აზრი არ აქვს, მაგრამ თუ ბაზარი საერთოა და რაღაც 20 მილიონიანი ბაზარზეა, ნუ ვიზიტორებთან ერთად ვთვლი საუბარი უკვე ბევრი რაღაცა რენტაბელური ხდება. როგორც საბჭოთა კავშირის დროს. თანაც როგორ აქვს ახლა მაგალითად ევროკავშირში, ხო? აი საბერძნეთს აუგზავნეს გემების მშენებლობა ამ დროს ონასის გემებით გაკეთდა, ხო? რატო? იმიტომ რომ როტერდამი ანუ ჰოლანდია აშენებს გემებს. იქ საფრანგეთს ააჩეხინეს 500,000 ჰექტარი ვენახი, იმიტომ რომ იტალია და ესპანეთიც საქმეში არიან და მას საბერძნეთს ააჩეხინეს. და აი ესე არის გადანაწილებული ეს ვითომ თავისუფალი ბაზრის მეხუთმეტე, ხო? რეალურად გეგმიური ეკონომიკის კაპიტალისტური მოდელი, რომელიც ციფრულ დათვლის ტექნოლოგიებთან ერთად კიდევ უფრო გეგმიური გახდება. აი მე ამაზე მინდა გიორგი თქვენი აზრი, რომ ეს 3+3 მით უმეტეს რუსეთის, თურქეთის და ირანის მონაწილეობით, ვიდრე ჩვენ შიგნით სამხრეთ კავკასიური სახელმწიფოები არ მოვილაპარაკებთ საერთო ინტერესებზე, საერთო თამაშის წესებზე, მე მიმაჩნია არ იქნება ბევრი რაღაცის მომცემი ჩვენთვის. შეიძლება მეზობლებს, დიდ მეზობლებს მისცეს რაღაცა ბონუსები. კი, გეთანხმებით, იმიტომ რომ თვითონ გასაგებია ეს პირველად მე მგონი თურქეთიდან გაჟღერდა, მაგრამ თვითონ ეს მონაწილეების მასშტაბს რო გადავხედოთ, ხო, ჩვენ შედარებით პატარა ქვეყნები ვართ, ნუ ჩვენ სომხეთი, ნუ აზერბაიჯანი უფრო მომძლავრებულია ფინანსურად და ნუ იქ ყავს ექსპანსიონისტური რუსეთი, ექსპანსიონისტური თურქეთი, ხო? ნუ ირანთან მეტნაკლებად ეხა დარეგულირებული ურთიერთობა და შესაბამისად თვითონ ანუ არათანაბარ წონიანი მოთამაშეები არიან აქ და ეს ალბათ თავიდანვე გაჟღერებული იყო როგორც ერთგვარი დიპლომატიური ჟესტი ანკარას მხრიდან რომ ისინი მოწადინებული არიან დაუშვათ იგივე დასწნენ ერთად სომხებთან აზერბაიჯანელებთან ერთად და მათ ერთი ორი სახელმწიფო ხო მათ ეს დოქტრინა აქვს მაგრამ ჩვენთვის რამდენად მომგებიანი ან რამდენად საინტერესო იქნება ეს ცოტა კითხვის ნიშნებს ბადევს რუსეთთან დიალოგს რაც შეეხება დაუშვათ ჩვენთვის საჭიროებო საკითხებზე დამოუკიდებლად შეგვიძლია პრინციპში საუბარი აქ კიდევ მნიშვნელოვანი მომენტია თვითონ აი დაძაბულობის ხარისხი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, ხო, იმიტომ რომ ხა სომხეთში რამდენიმე თვის წინ 2-3 თვის წინ ჩატარდა ახალი არჩევნები და პაშინიანის პარტიამ გაიმარჯვა, ანუ იქ ხელისუფლების ცვლილება ვერ მოხდა, მაგრამ ოპოზიციურად განწყობილ პოლიტოლოგებს, ექსპერტებს რო ვადევნებ, ნუ ძალიან ისეთი რიტორიკით არიანო, ჩვენ დავიბრუნოთ და ეს იმას ნიშნავს, რომ აი ესე იგი სამხედრო მობილიზება, როგორც აზერბაიჯანის მხრიდან, ისე სომხეთის მხრიდან გაიზრდება. ჩვენ საგარეო პოლიტიკის კუთხით შეგვიძლია ერთ-ერთი სამშვიდობო როლი ვითამაშოთ, აი, კაი ინიციატივა იყო, ესე პროაქტიული საქართველოს მეგონი კაი ხანი აყოფილა, როდესაც ტყვეების გაცვლას და დაბრუნებას შეუწყეს ხელი, ეს მართლა მისასალმებელი და უფრო ჩვენ შეგვიძლია აი მედიატორის როლი ვითამაშოთ, თორე თვითონ აი ამ ფორმატიდან რო რაღაც სარგებელი მივიღოთ პოლიტიკური ან ეკონომიკური, ჯერ მე ეს ცოტა ესე რეალისტურად არ მიმაჩნია თან იმის გათვალისწინებით, რომ დავუშვათ
დასავლეთი ალბათ მოისურვებს, რომ თვითონაც ჩართული იყოს ამ. კი ბატონო, მაგრამ არის აი სომხეთშიც მე ხა მაქვს იქ ნაცნობობა ბაქოში სომხეთში, მაგრამ სომხეთზე ვსაუბრობ. არის ელიტის ნაწილი ინტელექტუალების, ვინც თვლის, რომ მათი სომხეთის განვითარება ყარაბაღის კონფლიქტის მძევალი იყო. ამიტომ ისინი არ მიიჩნევენ ტრაგედიად შუშის დაკარგვას და ყარაბაღის ნაწილზე კონტროლის დაკარგვას, ვინაიდან ეს აფერხებდა მათ ფუნქციას, როლს და პირად საუბარში პირდაპირ მეუბნებოდნენ ის, რაც ჩვენ უნდა მეგვეღო სომხეთსო, მეიღეთ თქვენო, ხო და ჩვენ დავკარგეთ, ანუ ეს მილსადენები. ისე სიმართლე რო იყოს, მართლა უფრო მოკლე მარშრუტი სომხეთი იყო. მართალი არიან, მაგრამ ამავე დროს არის არა მარტო აღმოსავლეთ და დასავლეთის მარშრუტები, არამედ ირანთან ახლა სომხეთი აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ ირანული ტვირთები წამოვიდეს სომხეთის გავლით საქართველოზე და შავი ზღვისპირეთზე ევროპისკენ, თუ უკრაინისკენ, თუ რუსეთისკენ, ხო? ესეც მისაღებია. ამიტომ აი ეს სომხეთის პოზიციაზე ბევრი რამე იქნება დამოკიდებული, იმიტომ რომ შიდა ბრძოლა მიდის ახლა აი რა ქვია მაგ ტერმინს იდეების ბრძოლა მიდის სომხეთში. თქვენ მართალი ხართ აი ეს ძველი ხელისუფლებიანი დღევანდელი ოპოზიცია, ისინი უფრო აგრესიულები არიან და ყარაბაღს დავიბრუნოთ ამას იძახიან, მაგრამ აი პაშინიანის გარშემო აფილირებული ხალხი იძახიან, რომ აღარ გვინდა ომი, ჩვენ ახლა დავიცვათ ჩვენი რაც გვაქვს, სტეპანაკერტი, ესა. აი თუ ეს გზა გაიმარჯვებს სომხეთში და გამყარდება და რა თქმა უნდა ეჩმიაძინის პოზიციას ექნება დიდი მნიშვნელობა, მაშინ მშვიდობა უფრო გრძელვადიანი შეიძლება აღმოჩნდეს. მე მესმის რომ ეს ხვალზე არ მოხდება, მაგრამ სადღაც 7, 8, 10, 12 წლის შემდეგ ეს შესაძლებელი გახდება. ანუ მე მინდა რომ კავკასია საერთოდ იყოს მცირე ხალხები ბევრი ცხოვრობს, ახლა ოსები არიან, აფხაზები არიან, იქ ტალიშები არიან, ჩრდილოეთ კავკასიაში განსაკუთრებით ქურთები არიან, ლეზგინები, ლეკები, ჩვენი სამი სახელმწიფოს ტერიტორიაზე. ამიტომ ეს უნდა იყოს ერთგვარი თანაბარ უფლებიანი, სადაც ყველა კომფორტულად ცოცხლობს საერთო კავკასიური ღირებულებები. შეიძლება ის ადათიც კი აღვადგინოთ მოდერნიზებული სახით, ხო? იმიტომ რომ ადათი საუკუნეების განმავლობაში აპრობირებული რაღაცა ნორმები შეიძლება მოძველდა, მაგრამ აი ეს წესები მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ახლა ცალკე საქართველოს თურქეთს აზერბაიჯანს ყავს ეგრეთ თურქეთი, ხო? უბრალოდ ძმა იქ პაკისტანი ეხმარება იქ ისლამური სახელმწიფოები შეიძლება დაეხმარონ სომხეთს, უზარმაზარი დიასპორას აფრანგეთსა და ამერიკაში და რუსეთში და საქართველოს არ ყავს ესეთი აი ბუნებრივი მოკავშირე. ამიტომ ჩვენ დავიჩაგრებით და ჩაგრავენ კიდევაც როგორც შეუძლიათ, როგორც აღნიშნეთ ნეოკოლონიალური პოლიტიკის ხერხლივად. რეალურად ხარკს იხდის საქართველოს ყველა მიმართულებით, მათ შორის ამ გლობალისტურ მიმართულებით, იმიტომ რომ ის ესხებს მომსახურება უნდა და 700-800 მილიონი ყოველ წელს პროცენტების მომსახურებაში გადის საქართველოსდან, ისევე როგორც რესურსები. ამიტომ ძალა უნდა ვისესხოთ ჩვენ, მე ესე მგონია და ძალის სესხება ყველაზე უფრო მარტივად და კარგად შეიძლება უახლოეს მეზობლებთან. თან დაახლოებით ჩვენი ზომის არიან, ხო, ახლა თურქეთთან და რუსეთთან და ირანთან შედარებით. გაერთიანებული პოტენციალი, აზერბაიჯანის ენერგეტიკული პოტენციალი, ადამიანის რესურსები, სომხეთის დიასპორები, სამეცნიერო ინტელიგენცია, საქართველოს ყველაზე გასასვლელი რაღაც ჰიდრორესურსები, ეს საერთო ჯამში რო შეიკრიბო, ეს სერიოზული ძალა გამოვა, რომელსაც უკვე ვეღარ დაელაპარაკებით, თავში წარმოვთქვით, როგორც ჩვენ გველაპარაკებიან კიდე ევროპელები და შარლ მიშელი და ეს კუბილიუსი და მსგავსი მარგინალი ტიპები. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ეს არის კონსტრუქციული გზა და აი მე როცა ჩამოყალიბდება სხვადასხვა 18 წელს საქართველოს, აზერბაიჯანთან, სომხეთმა დამოუკიდებლობა რო გამოაცხადეს ერთმანეთის მიყოლებით, ეს იყო თურქულ-რუსული ულტიმატუმის შედეგი. დაიშალეთ ამიერკავკასიის სეიმი, კონფედერაცია შექმნეს ერთ სახელმწიფო. პიონერთა სასახლეში კი ბატონო. კი, ერთ სახელმწიფო იყო, იმიტომ რომ ესმოდათ, რომ ცალ-ცალკე დაფლითავდნენ. და ასეც მოხდა საბოლოო ჯამში, ხო, რუსეთმა სათითაოდ ჩაყლაპა ეს ბოლშევიკურმა რუსეთმა. ამიტომ ეხლა დასავლეთი მაინც შორს არის ეხლა ჩვენ ნახეთ რომ 30 წელია კი დასავლეთის სტრატეგიული პარტნიორები ვართ, მაგრამ და რა 2 მილიონი მუშახელიდან მილიონი ყავს უმუშევარი, ხო და დასავლეთის
დასავლეთი რასაც გვთავაზობს, ეს არის, რომ მომვლელებად ვიყოთ იაფი მუშახელი, მათი სტრატეგიული პლატფორმი და მე ვნახე პანდემიამდე სტატისტიკა ევროკავშირის 33 მილიონი სამუშაო ადგილი აქვს თავისუფალი, ანუ დეფიციტი აქვს მუშახელის. ამ ძირითადი პირველ ადგილზე არის ეს მომვლელები, მოხუცების. ძირითადად ამას ავსებენ ну რაღაცა ემიგრანტები სერვისზე მომუშავე და უშუალოდ ბარებში, რესტორნებში, აი მომსახურები. იაფი მუშახელი. ხოლები კი ბატონო. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან. კი ბატონო. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან ავსებდნენ, აი ეს პოლონეთი, პრაღა, უნგრეთი, რუმინეთი, ბულგარეთი, მაგრამ იქაც უკვე აღარ არის ესა, თვითონაც რაღაცა რეკაპიტულაცია. თან მოდიში რომ გაწყოდეთ, მათ საინტერესოა თვითონ აი როგორ ხდება ამ გლობალიზაციის პირობებში სამუშაო ძალის მიგრაცია, ესე იგი აი მაგალითად მოლდოველები სად ჩადიან სამუშაოდ პოლონეთში, იგივე აი ტაქსის მძღოლებად და ისეთ დაბალანაზაურებად და აი მოსამსახურე პოზიციებზე. პოლონელები, უკრაინელები ჩადიან პოლონეთში. პოლონელები ჩადიან გერმანიაში. გერმანელები მიდიან შვეიცარიაში, მაგრამ ნუ აი ესე ერთი ამ საფეხურის გამოტოვება ვერ ხდება და აი ეს არის ამ თანამედროვე. და ეხლა ეს იაფი მუშახელის ხელი ბულგარელების და რუმინელების ჩვენ გვაქვს ჩვენ მოლდოვას, უკრაინას, ბალტიის პირელებს, ბალტიის პირელებს შედარებით უკეთესი პირობები და ეს ყველაფერი სოციალური დაცვის გარეშე. კი. სოციალურ და ადამიანურ პირობებში ჩვენ ნახეთ გერბოკომპოსტის კრეფავებს რა უქნეს ასე შემდეგ. ამიტომ ეს ის გზა რომელიც ჩვენ გვინდა და ესეთი ევროპული ინტეგრაცია ჩემთვის ნამდვილად არაა საინტერესო იმედია დამეთანხმებით ჩვენ გვინდა ევროპისგან რა მეცნიერება, განათლება, მედიცინა, სამუშაო ადგილები, სოციალური სამართლიანობა, იაფი საკრედიტო რესურსები და რა თქმა უნდა ჩვენი გეოპოლიტიკური ინტერესების დაცვა. სანაცვლოდ ჩვენ ევროპას თავაზობთ თავისუფალ ვაჭრობას, რითაც 2 მილიარდზე მეტს ყოველწლიურად ვაჭრობენ საქართველოში და უზარმაზარი პლუსი აქვს, პროფიციტი აქვს ჩვენთან ვაჭრობაში. ეს არის ჩვენგან მსხვერპლი, ასე ვთქვათ, მაგრამ ამას ასე არავინ არ უყურებს ჩვენს ქვეყანაში. საინტერესო იყო გიორგი, დიდი მადლობა რომ მოხვედით, იმედია რომ მომავალშიც გვესტუმრები, თქვენ კი პატრიოტულ მაყურებლებო დღეს დაგემშვიდობებით, ასეთი იყო დაახლოებით ის დისკუსია, რომელიც შემოგთავაზეთ. გთხოვთ კიდევ ერთხელ რომ გააზიაროთ აღნიშნული ვიდეო, დაგვეხმაროთ მართალი სიტყვის გავრცელებაში და იმ ინფორმაციის ხალხამდე მისვლაში, რომელიც მეინსტრიმულ ლიბერალურ მედიაში არ ისმინება. დიდი მადლობა, კარგად გრძანდებოდეთ. ნახვამდის მადლობა ყურადღებისთვის.